talk about it. Shandy. Მასწავლებლები და დილით როცა მოდივარ ხოლმე სკოლაში ძალიან მიხარია. დილით ადრე ვდგები და მინდა რომ სკოლაში მალე მოვიდე და რო არ დავაგვიანო. კიდე მასწავლებლები მიყვარს ძალიან, იმიტომ რომ ძალიან კარგი მასწავლებლები გყავს, კარგად გვამეცადინებს და მეგობრებიც. Mă miqvar chemi mastavlebeli. Mă miqvar chebi megobrebi. Mă mametona chebi zeimi. Pepi viqavi. Mă miqvar zalyan tamuna mastavlebeli. Kida mametona zeimi. Zalyan miqvar chemi megobrebi. Gishdebi am skolaze me. Mă kargat vgalob da mă zalyan miqvar skaloba. Khatva miqvar printsesebis. Ყვავილების, პეპლების. მიყვარს ხატვა. Კიდე ინგლისური აპლიკაციების გაკეთება. Მე მომწონს რუსული, მე მომწონს ინგლისური. ქართული და მათემატიკა, აი ყველა საგანი ძალიან მომწონს. Მე მიყვარს ყველა გაკვეთილი და ბავშვები ძალიან მიყვარს. Am scolosit, ise momtons, me ori klasit minde am scolosit obiqo. Me momtons sporti, inglisuri, rusuli, matematika da qvelaperi. Me miqvars qvelaze zalyan galoba. Me miqvars megobrebi, sirdili, tsekva, amashi musika da khatva. Me miqvars qvelaze zalyan ხატვა, თამაში, სირბილი და კიდევ ყველაზე მეტად, ყველაზე ძალიან მიყვარს ხატვა. მე მომწონს ხატის გაკვეთილი და ძალიან მომწონს შემი კლასელები და რუსულის გაკვეთილიც მომწონს ძალიან და კიდე გაკეთებს, ნაცისლის გაკეთება ძალიან მომწონს. Da, კიდე ხატვაც მომწონს და ჩემი კლასელები ძალიან ძალიან მომწონს.